საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია დღეს საქართველოში წმინდა ნინოს შემოსვლას აღნიშნავს. სწორედ წმინდა ნინოს სახელს უკავშირდება საქართველოში ქრისტიანობის სახელმწიფო სარწმუნოებად გამოცხადება. ქრისტიანობის მქადაგებელი კაბადოკიელი ქალწულის დიდი დამსახურების გამო მართლმადიდებელი ეკლესია მას ქართულთა განმანათლებლად და მოციქულთა სწორად მიიჩნევს. ტრადიციულად ნინოობა საზეიმო წირვად ჩატარდა ბოდბის წმინდა ნინოს სახელობის მონასტერში. საოცარია მართლაც წმინდა ნინოს ცხოვრება, იცით რომ ძალიან პატარა ბავშვი იყო, ფაქტიურად ციფრიფანა გოგო იყო და საიდან სად ჩამოვიდა, ხო? ჩვენ ახლა ტრანსპორტით გადაადგილება გვიჭირს ხოლმე და წამოვიდა და როგორი ქვეყნები არ გამოიარა. და როგორი სურვილი ჰქონდა საქართველოს ჩამოსულიყო და ის უდიდესი სიწმინდე ქრისტეს კვართი მოელოცა, ჩამოაღწია აქ და ჩამოგვიტანა ღვთისმშობლის ლოცვა კურთხევაც, სანამ იარსებებს მეორედ მოსვლამდე ეს სამყარო, საქართველო და ქართველი ადამიანი იქნება მარად და მარად. გილოცავთ ნინოობას და ყველა სრულიად საქართველოს ულოცავ ნინოობას. მისი ღვაწლი ის არის, რომ შემოგზავნა და გააქრისტიანა ჩვენი ქვეყანა და მისი გაქრისტიანების მადლით ქრისტე შეეწიოს ჩვენს ქვეყანას. მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა დღევანდელი დღე და ულოცავ სრულიად საქართველოს თითოეულ ოჯახს, ყველას და მრავალ ნინობას დაგვასწროს უფალმა. გახარებულები და გამრავლებულები და მშვიდობა იყოს სავსთავრია ქვეყანაზე.